საქმე ზაღამოს საერთაშორისო სიახლეები თუ აგრძელებს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, რაც მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრში აუკავშირდება რუსეთის ფედერაციას, კერძოდ ვლადიმირ პუტინს, რომელმაც ახალი საკანონმდებლო ინიციატივა გამოაქვეყნა, ესე მარტივად რომ ვთქვათ. საქმე ის არის, რომ ზოგადად წლების განმავლობაში ბირთვულ სახელმწიფოებს შორის შედგა ესეთი შეთანხმება. თუ კი ერთი სახელმწიფო მეორე წინააღმდეგ ბირთვული იარაღს არ გამოიყენებს, სხვა შემთხვევაში ზოგადად ბირთვული იარაღი არავითარ შემთხვევაში არ უნდა იქნეს გამოყენებული სხვა სახელმწიფოების მხრიდან, რადგანაც ამას შესაძლოა საბოლოო ჯამში დედამიწაზე სიცოცხლის მოსპობამდეც კი მიგუყვანოს. ამიტომაც ამას უწოდებენ ბირთვული შეკავების, ასე ვთქვათ, პოლიტიკას, როდესაც ყველას აქვს ბირთვული იარაღი, მაშინ არავინ ისრვის ბირთვული იარაღს. ვლადიმირ პუტინს, როგორც ჩანს, მთელა წესში ერთი დიდი გამონაკლისის შეტანა სურს და მას უნდა ერთი ახალი ქვეპუნქტის დამატება, რომელიც დაახლოებით ასე ჟღერს. სახელმწიფო, რომელიც ბირთვული სახელმწიფო არ არის, ანუ მას არ აქვს თავისი არცით ბირთვული იარაღი, მაგრამ ის შეეცდება რუსეთის წინააღმდეგ აგრესიის განხორციელებას და იერიშს მიიტანს რუსეთის ტერიტორიაზე და ამავდროულად სარგებლობს ბირთვული იარაღის მქონე სახელმწიფოს მხარდაჭერით, მაგალითად ევროკავშირის წევრი ქვეყნების ან თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატების მხარდაჭერით, მაშინ ის იდენტიფიცირებული იქნება ისე, როგორც ბირთვული შესაძლებლობების მქონე სახელმწიფო და მის წინააღმდეგ უკვე ატომური იარაღის გამოყენება იქნება პირდაპირ პროპორციული ძალა და იქნება საკანონმდებლო დონეზე ეროვნული კანონმდებლობით გამართლებული. თავისი არსით ეს წესი თავიდან ბოლომდე არის შექმნილი უკრაინის წინააღმდეგ, რომელიც მოგეხსენებათ ბირთვული სახელმწიფო არ არის, ერთდროს იყო, თუმცა დღეს უკვე აღარ არის, რადგანაც თავის დროზე მათ დათმეს ბირთვული არსენალი, მაგრამ ამავდროულად უკრაინა მოგეხსენებათ სარგებლობს მთელი დასავლური ცივილიზაციის მხარდაჭერით, შესაბამისად ის ამ კანონში პირდაპირ ჯდება და მარტივად რომ ვთქვათ, რუსეთის ფედერაცია ამით ამბობს შემდეგ რამეს: თუ კი უკრაინა განახორციელებს შეტევას რუსეთის ტერიტორიაზე, იქნება ეს მოსკოვი თუ ნებისმიერი სხვა ქალაქი, მაშინ უკვე რუსეთის ფედერაციის მთავრობას ექნება იმის სამართლებრივი ბერკეტი და საფუძველი, რომ უკრაინის წინააღმდეგ გამოიყენოს ბირთვული იარაღი, რადგანაც თავისი არსით ეს იქნება გამართლებული შიდა საკანონმდებლო დონეზე. როგორც პუტინი ამბობს, უკვე ამ მიმართულებით კანონმდებლობა არის გარკვეულწილად მომზადებული, მისი განხილვა ძალიან მალე საკანონმდებლო ორგანოს გადაეცემა, ხოლო კანონმდებლობის განხილვა, ვიცით რუსეთში როგორ წყდება, ეს ფაქტობრივად არის თავიდან ბოლომდე ცერემონია, რომელსაც სულ რაღაც რამდენიმე დღე შედება და სავარაუდოდ პუტინი ამ კანონმდებლობას მიიღებს. რამდენად გამოიყენებს პუტინი ვირთულ იარაღს, ეს საერთოდ სხვა საკითხია, მაგრამ ფაქტია, რომ ის ამ ძალიან ძლიერი იარაღით საკმაოდ ხშირად უკვე აპელირებს, ძალიან ხშირად ცდილობს ის პოლიტიკურ ვაჭრობას ამ იარაღით, რაც პრინციპში გასაკვირი არც უნდა იყოს, რადგანაც ზოგადად რუსეთის ფედერაცია პლანეტაზე ყველაზე მეტ ბირთვულ ქობინას ფლობს, რომელიც მართალია რუსეთს არ შეუქმნია, მაგრამ საბჭოთა კავშირის პერიოდში ნამდვილად იყო ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, რომელიც ყველაზე აქტიურად სწორედ საბჭოთა კავშირის დროს იქმნებოდა. ბირთვული ქობინების გადატანა შეიძლება ბევრნაირად, ერთ-ერთი ასეთი გზა არის წყალქვეშა ნავების გამოყენება. ეს საუკეთესო გზაა. ხო, ცხადია, რადგან წყალქვეშა ნავის აღმოჩენა არის საკმაოდ რთული, იმ წყალქვეშა ნავებისაც კი, რომელიც არის წარმოებული ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, რამდენიმე დეკადის წინაც კი. მოკლედ, გარდა იმისა, რომ წყალქვეშა ნავებს შეუძლიათ გადაიტანონ ბირთვული იარაღი, ამასთანავე არსებობს ისეთი წყალქვეშა ნავები, რომლებიც ბირთვული ენერგიით იკვებება, მარტივად რომ ვთქვათ, ისინი გადაადგილდება სწორედ ბირთვული ენერგიის წყალობით. ჩინეთს ყავდა, როგორც ჩანს, ასეთი ერთი წყალქვეშა ელექტრო წყალქვეშა ნავი, მაგრამ საბზოლო ხომალდი კი, მაგრამ როგორც Wall Street Journal-ის გამოძიებიდან დადგინდა, ჩინეთმა ის დაკარგა. როგორც ჩანს, საერთოდ არავის სურდა ამ პროექტის შესახებ ცოდნოდა გარეთ, ჩინეთს გარეთ არავის, ამიტომაც ძალიან გასაიდუმლოებულ გარემოებებში იტესტებოდა ეს ხომალდი, რომელიც თავისი არსით საკმაოდ ძლავრი იარაღად შეიძლება ჩაითვალოს, რადგან თუ ის ბირთვულ ენერგიას გადაადგილდება, შეიძლება გაცილებით ეფექტიანი იყოს ვიდრე სხვა ამ ტიპის წყალქვეშა საშუალებები, შესაბამისად შეიძლება ჩინეთს გარკვეულწილად სამხედრო ძალაუფლება მიანიჭოს. მაგრამ მოკლედ, ნუ ეს სხვა საკითხია. ქალაქ უჰანთან ახლოს, როგორც ამბობენ, მოხდა მაისის ბოლოს გაზაფხულზე ეს შემთხვევა, როცა ჩაიძირა მოკლედ ეს წყალქვეშა ნავი, რის შემდეგაც ჩინეთში არ სურდათ ამ ინფორმაციის გავრცელება, მაგრამ ცხადია, ამერიკულმა გამოცემამ გარკვეულწილად ინფორმაცია მოიზია, ყავს თმად წყაროები მათ შორის ჩინეთში, რომლებიც ანონიმურობის დაცვის უფლებით სარგებლობენ და აძლევენ გარკვეულ ინფორმაციას ამერიკულ მხარეს.
კონკრეტულად რა მოხდა იქ და რა მიზეზი ჩაიძირა ეს ყოველშენავი არავინ არ იცის, რადგან ამ ინფორმაციის მოპოვება ძალიან რთულია, ასევე არ იციან ადამიანები იმყოფებოდნენ თუ არა და ასევე იმყოფებოდა თუ არა თავად ეს ნავი სატესტო რეჟიმში თუ ის რეალურად მზადყოფნაში იყო, ანუ ვირთული ძრავით იმართებოდა თუ არა ამ დროს, კი და გადაქონდა თუ არა იარაღი, ესეც უცნობია. ანუ თეორიულად დაშვების დონე შეიძლება სწორედ ვირთული ძრავის შიგნით მომხდარიყო პრობლემა, რომლის გამოც მოგვიანებით უკვე ჩაიძირა ეს, მაგრამ ამ სიახლის შესახებ ინფორმაცია ცნობილი არ არის, მაგრამ ნუ რაც არის ცნობილი არის, რომ მსგავსი პროექტები ხდება ჩინეთში და გუშინ სწორედ საუბრობთ იმაზე, რომ ასევე ინფორმაცია გავრცელდა, რომ რუსეთი ავითარებს დრონების წარმოებას ჩინეთში, რაც დრონები, წყალქვეშა ნავები, ეს ყველაფერი ცხადია დაკავშირებული ერთმანეთთან და სამხედრო არსენალის დიდ შემადგენლობაში შედის, ხოლო სამხედრო არსენალს რუსეთი დღეს უკრაინის ძინავამდე იყენებს, ჩინეთი არ იყენებს უკრაინის ძინავამდე პირდაპირ მაინც, მაგრამ მათ ორ თავეს ყავთ საერთო მტერი კოლექტიურ დასავლეთზე და უფრო კონკრეტულად ამერიკის შეერთებული შტატები, ასე რომ მათი ამგვარი პარტნიორობა სამხედრო კუთხით გასაკვირი არ არის და ასევე მათი მხრიდან პრაგმატულიც არის გარკვეულწილად. შეერთებთან დაკავშირებით კიდევ ერთი სიახლეა, რომელიც უკავშირდება მთავრობას, კერძოდ კი ეკონომიკის სამინისტროს, რომელიც გეგმავს კოლოსალური $285 მილიარდის მოცულობის სუვერენული ობლიგაციების გამოშვებას, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, საერთაშორისო ინვესტორების მხრიდან ვალის აღებას ამ ფასიან ქაღალდებს. დალისტავენ საფონდო ბირჟაზე, საერთაშორისო ბირჟებზე, რა თქმა უნდა, შეიძენენ მას როგორც ჩინელი მოქალაქეები, ასევე ჩინური კომპანიები, ბანკები, საინვესტიციო ჰოლდინგები, აგრეთვე საერთაშორისო ორგანიზაციები, მათ შორის ზოგიერთი სახელმწიფოც კი დაინტერესდება სავარაუდოდ ამ ობლიგაციების შეძენით, რადგან როგორც როიტერი აფცელებს ინფორმაციას, ინფორმაცია საკმაოდ მაღალი საპროცენტო განაკვეთით იქნება ის გამოწერილი, რადგანაც ჩინეთში არის ძალიან დიდი პოლიტიკური რისკები, ვინაიდან ამ სახელმწიფოს მართავს მთავრობა, რომელიც არის ერთპიროვნული მმართველი, იქ არ არის დემოკრატია, შესაბამისად როდის რა მოეპრიანება ჩინეთის მართულ კომუნისტურ პარტიას, ეს არც არავინ იცის და ვერც არავინ წინასწარ ვერ განჭვრეთს, შესაბამისად რისკი მაღალია, ამიტომაც რისკის პრემია ამ შემთხვევაში არის პროცენტის სახით გამოსახული, რომელიც ზოგადად კუპონზე არის საკმაოდ მაღალი ჩინურ ობლიგაციებთან მიმართებით. საინტერესო ის არის, რომ $285 მილიარდი თავისი არსით არის კოლოსალური თანხის მოცულობა, ეს არის ზოგიერთ ჩვეულებრივი ევროპული სახელმწიფოს მთლიანი შიდა პროდუქტი პირდაპირ მარტივად რომ ვთქვათ. ხოლო ამ თანხის გამოყენებას ჩინეთის სხვადასხვა მიმართულებით გეგმავს, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის უძრავის კონების სექტორი და ფინანსური სექტორი, რომელთაც ყველაზე მეტად სჭირდება დახმარება და სავარაუდოდ თანხის ნახევარი სწორედ პირდაპირ ამ მიმართულებით ჩაისხმევა ერთგვარად სუბსიდიის სახით და პრინციპში ამონაგებს არც ელის მთავრობა უახლოეს მომავალში. მთავარია ამ სექტორს არაფერი დაებართოს და იქ კოლაფსი არ ვიხილოთ, თორემ მერე უკვე 2008 წელს შეიძლება მონაგონა რისკი გახდეს. მეორე ნახევარი მოხმარდება სავარაუდოდ წარმოების ინდუსტრიის ახალისებას, ხოლო წარმოება მოგხსენებად ბოლო პერიოდში ჩინეთისთვის იქცა ყველაზე დიდ პრობლემად და ერთგვარად საფრთხედ. ვინაიდან ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის თითქმის 30% წარმოების ინდუსტრიაზე მოდის, მისი შეფერხება და შენელება არის კრიტიკულად ცუდი ამბავი, ამის გარეშე ჩინეთის ეკონომიკა ვერ გაიზრდება. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ვალის აღები ჩინეს თავისი ეკონომიკური ზრდის ახალისებას სურს, ხოლო ამ შემთხვევაში ვალი თავისი არსით არ არის არც კარგი, არც ცუდი ვალი, დამოკიდებული არის იმაზე, მთავრობა როგორ გამოიყენებს მას. თუ კი მთავრობა მას კარგად გამოიყენებს, მივიღებთ ეკონომიკურ ზრდას, რასაც ვხედავთ ამერიკაში, რომელსაც აქვს პლანეტის ისტორიაში ყველაზე დიდი ვალი და ეს არის $35 ტრილიონი, მაგრამ ხედავთ, რომ ამერიკა ამ ვალს მშვენივრად იყენებს თავისი ეკონომიკური ზრდისთვის და გვაქვს ასევე ცუდი ვარიანტების მაგალითებიც, საკმაოდ უხვად, ერთ-ერთი არის ესეთი საბერძნეთი, რომელსაც საერთოდაც ყველაზე ცუდი ვალი აქვს პლანეტაზე აღებული, ეს არის დაახლოებით $300-400 მილიარდი ფარგლებში და სხვათაშორის დღეს რეიტინგი, რომელზეც ვისაუბრებთ, უკავშირდება სწორედ მის მიერ ამ ვალზე ვერ გაცემულ პასუხს, ანუ ისტორიაში ყველაზე დიდ დეფოლტს. აქვე კიდევ ერთ საკითხზე უნდა ვისაუბროთ ჩინეთს, რაც უკავშირდება, ეს არის მონეტარული პოლიტიკის შემსუბუქება, ანუ ფისკალურ პოლიტიკასთან ერთად მონეტარულსაც ამსუბუქებენ, იღებენ ვალებს, ასევე ამცირებენ ვალის პროცენტს, რაც იმას ნიშნავს, რომ კერძო ინვესტორებიც და მომხმარებლებიც უფრო მარტივად მიიღებენ კაპიტალზე ხელმისაწვდომობას და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში უმიზნებს მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამეს: ჩინეთმა როგორმე წლიურად უნდა დადოს 5%-იანი ეკონომიკური ზრდა. თუ კი ეს ასე ვერ მოხდება მომდევნო წლების განმავლობაში, ჩინეთის ეკონომიკა მარტივად რომ ვთქვათ, ვერც ამერიკას გადაასწრებს და სავარაუდოდ თავად ჩინეს ინდოეთი გადმოასწრებს, რომელიც მოგხსენებად პლანეტის ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკაა, როგორც რიცხვებში, ასევე მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით. მონეტარული პოლიტიკას საუბარი გავაგრძელოთ, გადავინაცვლოთ შვეიცარიაში, ბანკების ქვეყანაში, სადაც მონეტარული პოლიტიკის შემსუბუქების გადაწყვეტილება მიიღო ცენტრალურმა ბანკმა. 25 საბაზისო პუნქტი არის კლება და 1%-იან ნიშნულზე დასტაბილური და ეს მაჩვენებელი, რაც პირდაპირ უკავშირდება ინფლაციას, რომელიც ასევე არის დასტაბილური, დასტაბილურებული 1%-იან მაჩვენებელზე, ანუ ინფლაცია გავლილია საკმაოდ კარგ ზო
ზომიერ ფარგლებში არის ის, რამაც მისცა ბანკს საშუალება, რომ შემცირებინა და შემცირებინა რეფინანსირების განაკვეთი და შემსუბუქებინა მონეტარული პოლიტიკა. როგორც ჩანს, ნულოვან განაკვეთთან ძალიან სურს შვეიცარიას დაბრუნება, რადგან ეს ტრადიციულად ის ადგილია, ის ნიშნულია. სასათბური გარემო, რომელიც შვეიცარიაში ტრადიციულად ფიქსირდება. Та თავად შვეიცარიაში არსებული 0%-იანი რეფინანსირების განაკვეთი დიდწილად ბევრ სხვა რამეზე აისახება მომავალში, რადგან ეს ბანკების ქვეყანაა და ბევრ ბანკს აქვს იქ სათაო ოფისი შესაბამისად და ბევრი მდიდარი ადამიანი ცხოვრობს, ბევრი კომპანიაც არის დაფუძნებული და ასე შემდეგ. ფინანსურ სამყაროში შვეიცარიასთან კავშირები ძალიან დიდია და ძალიან მნიშვნელოვანია თუ რა ტიპის მონეტარულ პოლიტიკას გაატარებს ადგილობრივი მარეგულირებელი. Надолго сторад აღნიშნე შვეიცარიაში ძალიან ბევრი მდიდარი ადამიანი ცხოვრობს. მათ შორის შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ შვეიცარიაში საშუალოდ ყველაზე მეტი მდიდარი ადამიანი ცხოვრობს ყოველ მილიონ მოსახლეზე, რაც იმ ფაქტით არის განპირობებული, რომ აქ სწორედ ეს საბანკო და საფინანსო სექტორი არის განვითარებული. ასევე შვეიცარიაში ძალიან მაღალ დონეზე არის განვითარებული მოდის ინდუსტრია, რადგან ზოგადად სიმდიდრე და მოდა ერთად ხელი-ხელ ჩაკიდებული კარგად მიდიან და ამ მიმართულებით არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები. მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ქალების რეიტინგში პირველ ადგილზე გადაინაცვლა მოდის ინდუსტრიის გიგანტის ლორეალის ხელმძღვანელმა და ამ შემთხვევაში შთამომავლობა ფრანსუაზ ბეტაკურ მაიერსმა, რომელიც ამჟამად ფლობს დაახლოებით 93 მილიარდი დოლარის ქონებას. სხვათაშორის ეს ქალბატონი თავისი არსით არ არის აქტიური მეწარმე, მას ეს ქონება აქვს მემკვიდრეობით გადაცემული. შესაბამისად ის ამ ფრანგულ მოდის ინდუსტრიის გიგანტში ბევრს არც არაფერს აკეთებს, გარდა იმისა, რომ უბრალოდ დივიდენდებს იღებს პასიურად და ეს დივიდენდები არის იმდენად დიდი მოცულობის, რომ მისი ქონება არის ასული უკვე 93 მილიარდ დოლარზე. აქამდე მის, ასე ვთქვათ, პირველ ადგილს იკავებდა Walmart-ის შთამომავლები და ასე კოხის ინდუსტრიის შთამომავლები, თუმცა ამ ბოლო დროს ცვლილებები ვიხილეთ, ხოლო ამ ცვლილებების გამოპირობებული მთავარი მიზეზი არის სწორედ ჩინეთი, სადაც მოგეხსენებათ მონეტარული პოლიტიკა შემსუბუქდა, ეს კი მოსახლეობას უბიძგებს იმისაკენ, რომ უფრო მეტი ფუფუნების საგანი შეიძინონ, ხოლო ეს ყველაფერი თავისი არსით აისახება მოდის ინდუსტრიაში წარმოდგენილი კომპანიების აქციების ფასებზე. ლორეალის აქციების ფასების ზრდამ კი თავისი არსით გამოიწვია მაიერსის გამდიდრება. თუმცა მიუხედავად ამისა, ფუფუნების საგნების მწარმოებელი კომპანიების აქციების ფასები ბოლო პერიოდში, ბოლო 1 წლიან და 6 წლიან პერიოდში, ზოოდენ პერიოდში კარგი ნამდვილად არ არის, 40-50%-იანი კლებაც კი ფიქსირდება. საპირწონე ვითარება არის ტექნოლოგიურ კომპანიებთან დაკავშირებით, რომელთაც ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი აქვს საერთოდ არსებობის ისტორიაში. ძალიან დიდი ხარის ბაზარი ფიქსირდება დღეს ტექნოლოგიურ კომპანიებთან მიმართებით. ერთი ასეთი კომპანია არის Meta, რომლის კაპიტალი დალცაცია საკმაოდ კეთრად არის გაზრდილი წლის დასაწყისიდან, რაც მარკ ზაგერბერგის მიერ წარმოდგენილ ახალ პროდუქტებს, ხელოვნური ინტელექტის ახალ მოდელს და ბევრ სხვა რამეს უკავშირდება. მაგრამ საფუძვლად ამისა, მეტას წინააღმდეგ კლავაც გრძელდება სხვადასხვა ტიპის სანქციები, ჯარიმები, გამოძიებები და ასე შემდეგ. მეტა ერთ-ერთი ყველაზე მეტად გამოძიებული კომპანიაა პლანეტაზე, რადგან ის მსოფლიოს უდიდეს სოციალურ ქსელებს აერთიანებს, ხოლო ყველაზე მეტ სენსიტიურ ინფორმაციას და პირადს. ხადია, პირად ინფორმაცია, სენსიტიურ ინფორმაციას ძალიან დიდი კონტროლი აქვს ადამიანების ცხოვრებაზე, ადამიანებიც დიდწილად დამოკიდებულები არიან სოციალურ ქსელებზე, ბიზნესებიც კი. მათ შორის შესაბამისად ძალიან დიდი გამადიდებელი შუშით უყურებს ყველა ქვეყნის მარეგულირებელი ასეთ ტიპის კომპანიებს. ირლანდიის მონეტარულ დაცვის მარეგულირებელმა 91 მილიონი ევროთი დააჯარიმა მეტა, რაც არის დაკავშირებული ბული იმ პრაქტიკასთან, რომელიც კომპანიაში რამდენიმე წლის წინ იყო, როცა შემთხვევით განთავსდა მოხარებულთა პაროლები, პასვორდები სისტემაში, რომელიც არ იყო განკუთვნილი ამისთვის. ან მარტო თქვა, შიდა სისტემაში განთავსდა პასვორდები, ისე რომ ეს არავის უნდა სოდნოდ, რადგან პასვორდი არის ერთ-ერთი ყველაზე დაცული, ყოველ შემთხვევაში უნდა იყოს ერთ-ერთი ყველაზე დაცული ინფორმაცია მოხარებლის შესახებ. ეს დადგინდა ძალიან დიდი გამოძიებით და საბოლოო ჯამში 91 მილიონი დაჯარიმდა. მაგრამ ეს თანხა არაფერია იმასთან შედარებით, რაც უკვე გადაიხადა, უბრალოდ უკვე დაჯარიმდა 2023 წელს მეტა, მაშინ იყო 1.200 მილიონი ევროს ჯარიმა, რომელიც იმის გამო მიიღო მეტამ, რომ ევროკავშირის მოქალაქეების მონაცემებს ამუშავებდა ამერიკის შეერთებულ შტატებში მდებარე სერვერებში, რაც GDPR-ის, ანუ ზოგადი მონაცემთა დაცვის ზოგადი რეგულაციის დარღვევა არის და აქედან გამომდინარე დაჯარიმდა სხვა არაერთი ჯარიმის მოყვანა შეგვიძლია მეტასთან მიმართებით. Meta მოგეხსენებათ, ინტერნეტში არის დაფუძნებული და პრინციპში Meta-ს ყველა პროდუქტი სწორედ ინტერნეტში ოპერირებს და ინტერნეტს სჭირდება, რა თქმა უნდა, სტაბილური მიწოდება და სტაბილური განვითარება, რადგანაც ამის გარეშე ის უბრალოდ ჩამორჩება ტექნოლოგიურ პროგრესს. ხოლო ინტერნეტის ყველაზე სწრაფად განვითარებაზე ამჟამად მუშაობს Elon Musk-ის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი მეწარმის ერთი საინტერესო სტარტაპი, SpaceX-ი, რომელიც საერთოდაც კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე დიდი სტარტაპია, თუ კი მის კერძო შეფასებას დაუჯერებთ. აქვე უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ
SpaceX-ი ვიეტნამში გეგმავს ინტერნეტის პროექტის განვითარებას, ხადია საუბარი გვაქვს ამ შემთხვევაში Starlink ინტერნეტზე, რომელიც არის კოსმოსური ინტერნეტი, მარტივად რო ვთქვა, რომელიც სატელიტების მეშვეობით გადაეცემა ობიექტს და ამ მიმართულებით SpaceX-ი გეგმავს დაახლოებით $1 მილიარდის ინვესტიციის ჩადებას. ვიეტნამი შეიძლება გაგვიშთა შეკითხვა, რატომ აირჩია SpaceX-მა თავის დანიშნულების ადგილად და პასუხი არის მარტო ეს არის დაახლოებით 100 მილიონიანი სახელმწიფო, ანუ მოსახლეობის რაოდენობა არის ძალიან დიდი. ამავდროულად იქ არის ექსტრემალურად მოძველებული ინტერნეტის სისტემა, რომელიც არის ფაქტობრივად არქაული. ამის ფონზე კი, როდესაც სატელიტური ინტერნეტი სულად შევა ამ ქვეყანაში, პოტენციურად რამდენიმე მილიონი მოხმარებელი შეიძლება გაუჩნდეს. SpaceX ამიტომაც კომპანიას უღირს ამ ძალიან დიდი ინვესტიციის ჩადება.